ჩოლოყაშვილმა გააფთრებული იერიში თალყა გაარღვია და კახეთისაკენ გაიხიზნა. რუსები ხევსურეთს შეესივნენ და იქაურობა აოხრეს, ხოლო თბილისში სასტიკი რეპრესიები და დახვრეტები დაიწყეს. ასე დასრულდა 1922 წლის აღმოსავლეთ საქართველოს აჯანყება. სამხედრო ცენტრის წევრის იასონ კერესელიძის შვილი ვახტანგ კერესელიძე გადმოგვცემს. და მაშინ დაიწყო მთელი უბედურობა საქართველოში. სისხლი, დასმენა და საშინელი უსამართლობა, დაანგრევა ჩვენი ტაძრებისა, ჩვენი წინაპრების შეურაცხყოფა და თუ ასე შეიძლება ითქვას, ხალხის სულში ჩაფურთხება. ვინ იყვნენ ეს ხელისუფალნი? მათ არავითარი გავლენა ქართველ საზოგადოებაში არ გააჩნდათ. და ისინი ვერასოდეს ვერ მოვიდოდნენ ხელისუფლების სათავეში. ვინაიდან მათ არავინ არ აირჩევდა, არც არავინ იცნობდა. ისინი მოყვენ უკან, ან მოუძღოდან წინ, მე-11 არმიას, რომელმაც 2 თუ 3 კვირის განმავლობაში ომი აწარმოა საქართველოს წინააღმდეგ, დახოცა ქართველი ჭაბუკები და ეს ადამიანები, ქართველი ბოლშევიკები, რომლებსაც ქართველი გარებგვარები ჰქონდათ, შემოუძღონ ამ ჯარს და მათი მეშვეობით დაჯდნენ ხელისუფლების სათავეში. დამოუკიდებლობისათვის ბრძოლა უფრო და უფრო აქტიური ხდებოდა. საფრანგეთში გახიზნული საქართველოს, სომხეთისა და აზერბაიჯანის ხელისუფლება მოლაპარაკებებს აწარმოებდნენ საფრანგეთის, ინგლისის, გერმანიისა და სხვა ევროპულ სახელმწიფოების წარმომადგენლებთან. ამიერკავკასიის ქვეყნები ევროპას რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში დახმარებას თხოვდნენ. სამწუხაროდ, ერთა ლიგისა და კიდევ რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ რუსეთის მიმართ საპროტესტო განცხადების გაკეთების გარდა ევროპის სახელმწიფოებს პრაქტიკულად არაფერი მოუმოქმედებიათ. იმ პერიოდის დასავლეთი პირველი მსოფლიო ომის ჭრილობებს იშუშევდა და კავკასიის საკითხებისადმი დიდი ინტერესი არ გამოუჩენია. 1922 წელს რუსეთმა და გერმანიამ თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულებას მოაწერა ხელი. პირველ მსოფლიო ომში დამარცხებული ქვეყნისათვის რუსეთთან კეთილმეზობლური დამოკიდებულება უფრო ბევრს ნიშნავდა, ვიდრე ამიერკავკასიის პრობლემები. საგანგებო კომისია, იგივე ჩეკა, აგენტურის მეშვეობით ცდილობდა აჯანყებულთა მოთავეების ვინაობა დაერგინა, მაგრამ ცდილობა უშედეგოდ მთავრდებოდა. სამხედრო ცენტრი და დამოუკიდებლობის კომიტეტი პარიზში, ემიგრაციაში წასულ მთავრობასთან შეთანხმებით, ახალ აჯანყებას გეგმავდა. მამაშენს დავალებული ჰქონდა პარიტეტული კომიტეტის მიერ, რომ შეხვედრო და ქაქუცა ჩოლოყაშვილს კახეთში, ან ხევსურეთში, სასამ მას ჰქონდა თავისი მოქმედების არეალი და ამ კავშირის მეშვეობით ამღარებდა პარიტეტულ კომიტეტთან ურთიერთობას. კერესელიძე მამაჩემი დადიოდა იქ, როგორც წიგნების გამავრცელებელი, ვინაიდან მამაჩემი იყო წიგნების გამომცემელი, სემდა წიგნებს, აბარებდა ბუკინისტურ მაღაზიებს და ისინი ხიდდნენ. თბილისში კომუნისტების წინააღმდეგ მიტინგები და დემონსტრაციები იმართებოდა, სადაც ხელისუფლებას ანტიქართული პოლიტიკის გატარებაში, საარჩევნო უბნების დარბევაში, პოლიტვატიმერების დახვრეტასა და ერის მოღალატეობაში ზდებდნენ ბრალს. იმავე ხანებში საქართველოს დედაქალაქ თბილისში და პროვინციების ქალაქებში სპონტანიურსა და ხშირად მოფიქრებულ დაგეგმილ მშვიდობიანი ხასიათის გამოსვლებსა და დემონსტრაციებს ჰქონდა ადგილი. განსაკუთრებით 26 მაისის და საქართველოს დაპყრობის თებერვლის დღეებში. ეს მშვიდობიანი გამოსვლები უამრავ ძალთა დატვირთვისა და ხშირად ხელჩართული ბრძოლითაც კი თავდებოდა. მიუხედავად საოკუპაციო ჯარის თარეშისა და ხელისუფლების დრაკონიული ზომებისა, ქართველი ხალხი იმ დიდი ამბვისათვის ემზადებოდა, რომელიც საქართველოს ისტორიაში 1924 წლის აგვისტოს აჯანყებით არის ცნობილი. საქართველოში ხალხის განსაკუთრებულ უკმაყოფილებას საქართველოს ტერიტორიების მიმართ რუს და ქართველ კომუნისტთა დამოკიდებულება იწვევდა.